Namakon hesi satsin aghmde gu aktsiebi isev gzeldeba, isini akhali gegmit mokmedeba sapirepen da ikamde ar gacherdebian vidre mati motkhonebi ar shesruldeba. Rionis kheobis mtsvelebi moitkhoven qvela im dokumentis gaukmebas, romelta sapitsvelsets kompaniam shenebloba daitsqo. Shevitlebebit samkhareo politsiis shenobastan da movitkhot rom ასე თქვა გაათავისუფლონ იაკლი მუხბანიანი. ახლა ჩვენ ვხედავთ და პრინციპში რაც არის ჩვენი შეფასება ამ პროცესის მიმართ, ვფიქრობთ რომ ამას იზიარებს მთელი საზოგადოება აბსოლუტურად წინასწარ დაგეგმილ პროვოკაციას გავს ეს ყველაფერი. მოვითხოვთ სასამართლოსგან ადეკვატურობას, რომ არ გაიზიაროს ახლა ის ესე თქვა პოზიციები პროკურატურის რაც არსებობს დაკავებულების მიმართ. Namakon hesis satsinaghmdegu aktsiebis organizatori Varlam Goletiani aktivist Irakli Mukhbanianis dakavebastan dakavshirebit ambobs, rom kheobashi represiuli mokmedebebi gamtsapda. Rogorc man tkva politsiam dashinebis metods mimarta da aktivistebi provokatsias tsamuago. Khedavt ro daiqo tsalsakhat represiuli ისე თქვა გამძაფრდა უბრალოდ რეპრესიული მოქმედებები რიონის ხეობაში, რაც უკავშირდება ჩვენი თანამებრძოლის ეს დაპატიმრებას ამ ფორმით, რომ დაადგა მას რამდენიმე მიკროავტობუსის სპეცრაზმის სახლში, როდესაც ამის საჭიროება საერთოდ არ არსებობდა. ჩვენთვის რომ მოემართა ზოგადად პოლიციას სამი დღე თითქოს ეძებდნენ მას, პრობლემა არ იყო, მივიდოდა ირაკლი, სადაც უნდა მისულიყო იქ, ეს ყველა მიცის, მაგრამ ეს დაშინების მეთოდს მიმართა რა თქმა უნდა და თან გარკვეულად აი ამ პროვოკაციაზეც ესე თქვა წამოაგო ეს ადამიანები, ვინც იქ იყვნენ შეკრებილები და სხვათა შორის ის ხალხი, საერთოდ არანაირი კავშირში არ არიან დანარჩენებს გულისხმობ ზოგადად ამ პროტესტთან. ეხლა რაც შეეხება ჩვენ 12 საათიდან უკვე შევიკრიბებით სამხარეო პოლიციის შენობასთან ქუთაისში და იქ ასე თქვა გარკვეულად გარკვეული რაოდენობა ვიქნებით, ბუნებრივია ჩვენი თანამებრძოლები იქნებიან და მოუწოდებთ რომ გაათავისუფლონ ირაკლი მუხბანიანი და იყოს ადეკვატური პროცესი ზოგადად, ხო, მთელი აი ამ ბრძოლის ირგვლივ. დაკავებული რიონის ხეობის მცველს დღეს გაასამართლებენ. ირაკლი მუხბანიანის საქმეზე ქუთაისის სასამართლო დღეს იმსჯელებს. მომხდარი ინციდენტი შეშფოთებულია დაკავებულის ძმა. ის ხვდება, რომ სამართალ დამცველები მის ძმას თავს მოულოდნელად დაესხნენ. ადვოკატის ინფორმაციით მან დაკავებისას წელის არეში დაზიანებებით მიიღო. იგი ბრალს არ აღიარებს. ირაკლი მუხბანიანი არც მიმალვაში იმყოფებოდა, არც არავის დამალილა რა. ჩვეულებრივად გადაადგილდებოდა ქალაქში, სოფელში და ასე შემდეგ. მივიდნენ დღეს აი სული ამ შტურმით რა, რასაც ქვია, შტურმით სპეცრაზმი შეუარდა წესიერ პატიოსან ბიჭებს, რომელიც შრომობდნენ სასაფლაოზე, ხალხის სასაფლაოზე შრომობდნენ, სულიად გაუგებრობაში, სულიად ვაფშე ვაკუუმში ხალხი არ იცოდნენ რა ხდებოდა. დაწე კი აბასრულა, აბა ესა ვერ მოვიდნენ აზე რა ხდებოდა. ხო შეიძლება და გაეფრთხილებიათ, აი ესე აიხსნათ რა მდგომარეობა იყო. თავს არ აღიარებს და პოლიციას წაყენებული აქვს პოლიციაზე თავდასხმა 353 მუხის პირველი ნაწილი, რომელიც 4-დან 7 წლამდე მუხს თვალისწინებს. დაკავებულს გაზიანებები აქვს მიყენებული. წინასწარ აიმე გაფრთხილება, რომ გამოცხადებული იყო სამართალდამცველ ორგანოებში არ ყოფილა აღშფოთება დაკავშირებით, თუმცა გამომძებელმა საუბრის დროს თქვა, რომ ქონდაო მიმართვა გაკეთებულიო, რომ გამოცხადებული იყო, გაგზავნილი ჰქონდა, ბინაზე შემოწმებული იყო, მაგრამ ოჯახის წევრები ვარყოფილო, არანაირი გაფრთხილება არ ქონია ადგილი. საქართველოს სახალხო დამცველი ნინო ლომჯარიას თქმით, ნინო წმინდის ბავშვთა პანსიონში ბენეფიციარების მიმართ სავარაუდო ძალადობასთან დაკავშირებით ბოლო წლების განმავლობაში არაერთი სისხლის სამართლის საქმე აღზრული. როგორც ომბუდსმენმა აღნიშნა, გამოძიებები მას შემდეგ დაიწყო, რაც ბენეფიციარებმა, რომლებაც პანსიონი დატოვეს, სამართალ დამცველებს მიმართეს. ბოლო წლების განმავლობაში არის არაერთი გამოძიება დაწყებული ძალადობის მუხლების საფუძველზე. ეს არის საკმაოდ მძიმე მუხლები ამ პანსიონის ბენეფიციარების მიმართ. ასევე ჩვენ მიერ მოპოვებული ინფორმაციით ეს გამოძიებები დაიწყო მას შემდეგ, რაც ბენეფიციარებმა დატოვეს დაწესებულებები და შემდგომ მიმართეს უკვე მათ სამართალდამცავებს, რაც კიდევ ერთხელ არის დასტური იმისა, რომ იქ ყოფნის პერიოდში ბავშვებს არ აქვთ არანაირი საშუალება, რომ სავარაუდო ძალადობის ფაქტებზე შეატყობინონ შესაბამის უწყებებს, ვინაიდან არიან სრულიად იზოლირებულები.
ნინოწმინდის ბავშვთა პანსიონში ბენეფიციარების მიმართ სავარაუდო ძალადობასთან დაკავშირებით არასამთავრობო ორგანიზაციებიც ლაპარაკობენ. მათი შეფასებით დაწესებულება არაკეთილ სინდისიერად იქცევა და არღვევს ბავშვების უფლებებს. ყველაფერს ეს ბუნებაში არსებობს. სამართლებრივ გზებს გამოვიყენებთ, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთ. გამოვიყენებთ ჩვენი პარტნიორების მხარდაჭერას, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთ და დამერწმუნეთ, რომ ეს საქმე დასრულდება ისე, რომ ეს კარი გაიღება საღალდამცველისთვის. ჩატარდება იქ მონიტორინგი, არა ერთი. აღმოჩნდება, რომ სერიოზული დარღვევებია ბავშვზე ზრუნვის სტანდარტის და სახელმწიფო ადრე თუ გვიან დახურავს დიდი ზომის ბავშვთა დაწესებულებას, რომელიც არის ბოროტება, ვინც არ უნდა მართავდეს მას. სახელმწიფოს როლი ამ შემთხვევაში რა არის? სახელმწიფოს უნდა იყოს სწორედაც რომ იმ ბავშვების უფლებების დამცველი და კანონმდებლობითაც სწორედ მას სახელმწიფოს ევალება და არა უცხო პირები, რომელთა შესვლასთან დაკავშირებითაც არსებობს უფრო მეტი კითხვის ნიშანი. ანუ აქ ჩანს სახელმწიფოს დამოკიდებულება, რომლისთვისაც ბავშვები რეალურად არ წარმოადგენენ პრიორიტეტს და რეალურად ბავშვთა უფლებები არ არის მთავარი. შეკრუთელების პრობლემით ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი დაინტერესდა. ამის შესახებ პროტესტის მონაწილეები აცხადებენ. მათი თქმით, საელჩოს წარმომადგენელი მათთან მივიდა, რომელიც ვითარებას ადგილზე გაეცნოდა, უთხრა, რომ საქმეში სახალხო დამცველი და არასამთავრობო ორგანიზაციები ჩაერთვებიან. ამერიკის საელჩოს ადმინისტრაციიდან იყვნენ გუშინ, შეგხვდნენ და გითხრეს, რომ გაერკვეოდნენ ჩვენ საკითხში და დეტალურად გაეცნობოდნენ ჩვენს ველოდებით შემდგომ ნაბიჯებს მათი მხრიდან და ჩარევას, დარჩენას, რაც შეეხება იქამდე, ვიდრე ჩვენი მოთხოვნები არ დაკმაყოფილდნენ. მათთვის არის 23 დღე შიმშილობის, არიან პირამოკელები, არიან ძალიან დასუსტებულ მდგომარეობაში, წუხელ ერთი ადამიანის ჰოსპიტალიზაცია გახდა საჭირო, იმიტომ რომ იყო უკიდურესად მძიმე მდგომარეობაში. ამერიკის საელჩო არის დაინტერესებული, წარმომადგენელი პირადად გვეწვია გუშინ, წლები მოგვართვა, გველაპარაკა, დაგვაიმე და გვითხრა, რომ სახალხო დამცველი და არასამთავრობოები იქნებიან ჩართული და ველოდებით მოვლენების განვითარებას. თბილისში ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მონიტორინგის კომიტეტის წევრების ოფიციალური ვიზიტი დაიწყო. პირველი შეხვედრა პარლამენტის თავმჯდომარესთან გაიმართა. მოგვიანებით დელეგაციის წევრები ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში საქართველოს წარმომადგენლებს შეხვდნენ. როგორც ცნობილია, კომიტეტი მონიტორინგს უწევს საქართველოს მიერ ევროპის საბჭოსადმი არსებული ვალდებულებების შესრულებას და ამ საკითხებზე სპეციალურ ანგარიშებს ამზადებს. ქართველო ემზადება ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში 2024 წელს ევროკავშირის წევრობაზე განაცხადის დასაყენებლად. ამიტომ ჩვენ, რა თქმა უნდა, კიდევ უფრო მჭიდრო და ინტენსიური ურთიერთობა და თანამშრომლობა გვექნება ჩვენს ევროპელ კოლეგებთან და მეგობრებთან. მათი მიზანია, რომ ის მიმდინარე რეფორმები თუ დაგეგმილი სარეფორმო გზები, რომელსაც ჩვენი ხელისუფლება გეგმავს, იყოს მათთან ერთად გავლილი და შეთანხმებული. ჩვენ მივაწვდეთ დეტალურ ინფორმაციას შარლ მიშელის დოკუმენტით ნაკისრი ვალდებულებების შესახებ, მივაწვდეთ ინფორმაციას იმ ამბიციურ საარჩევნო რეფორმასთან დაკავშირებით, რომელიც ჩვენ უკვე დავაინიცირეთ, პირველი მოსმენით მივიღეთ და ვენეციის კომისიაში უკვე გაგზავნილია. ასევე ის გეგმა, რომელიც უკავშირდება კანონის უზენაესობას და სასამართლო რეფორმას, ამ საკითხთან დაკავშირებით გვექნება პოზიციების გაცვლა. ზოგადად პოლიტიკური სიტუაცია, ის მდგომარეობა, რა ვითარებაში ჩვენ დღეს ვართ, ეს საკითხები იქნება, რა თქმა უნდა, განხილვის საგანი. საუბარი შეეხო იმ პოლიტიკურ ვითარებას, რომელიც ქვეყანაში არსებობს, მათ შორის ამ ხელოვნური პოლიტიკური კრიზისის დასასრულს. ვესაუბრეთ იმაზე, რომ ქართული ოცნების მხრიდან და ჩვენი ხელისუფლების მხრიდან წამოწყებულია ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმები, რომელიც უკავშირდება საარჩევნო სისტემას და ეს პრაქტიკულად არის უნიკალური შემთხვევა საქართველოს ისტორიაში, როდესაც საარჩევნო რეფორმას ხარს უჭერს პრაქტიკულად ყველა სუბიექტი და ასევე ჰქონდა საუბარი იმ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე, რომელიც მოახლოებულია და რომელიც უნდა ჩატარდეს ამ წლის ოქტომბერში. მონიტორინგის კომიტეტს მიუწოდა ინფორმაცია მიმდინარე საკითხებთან დაკავშირებით, როგორც საარჩევნო რეფორმის ჯგუფის თანათავმჯდომარე მოუყევი რა პროცესი გავლეთ, სად ვართ ეხლა, რომ მივიღეთ პირველი მოსმენით ცვლილებები საარჩევნო კოდექსში,
ასევე ვისაუბრეთ სასამართლო რეფორმის შეთანხმებაზე, რომელიც შარმშილის დოკუმენტი ითვალისწინებს და ოპოზიციას როგორ წარმოადგენენ ამ პროცესის სამომავლოდ განხორციელება. ხვალ გვაქვს უფრო დეტალური შეხვედრა, იმიტომ რომ მარტო ოპოზიცია ხვდებით მათ და ალბათ უფრო დეტალურად შევძლებთ, რომ სიღრმისეულად განვიხილოთ ყველა საკითხი. თბილისის მერია ღია კაფეებისთვის დაწესებული საჯარიმო შეზღუდვების მოქმედების ვადას ახანგრძლივებს. ამის შესახებ დედაქალაქის მთავრობის სხდომაზე კახა კალაძემ განაცხადა. მერის თქმით, შეღავათი მიმდინარე წლის თებერვლამდე მოქმედებდა, მაგრამ ეპიდრეგულაციების მოქმედებისა და ტურისტების ნაკლებობის გამო მერიამ მისი მოქმედების ვადის გახანგრძლივების გადაწყვეტილება მიიღო. პანდემიამ სერიოზული პრობლემები შექმნა ქვეყანაში, ეკონომიკური განვითარების თვალსაზრისით პრობლემები შეუქმნა ბიზნეს სექტორს, მცირე და საშუალო ბიზნესი განსაკუთრებით დაზიანდა და ჩვენ ბევრი კარგი გადაწყვეტილებები მივიღეთ მხარდაჭერის თვალსაზრისით, რომ მაქსიმალურად ჩვენი შესაძლებლობის ფარგლებში დავხმარებოდით სხვადასხვა დარგის წარმომადგენლებს. მათ შორის იყო ღია კაფეები, რომლებსაც მუნიციპალური სერვისები ჰქონდათ აღებული იჯარით და მათ მიეცათ შეღავათი მუნიციპალიტეტისთვის გადასახდელი იჯარისგან გათავისუფლებულიყვნენ. აღნიშნული შეღავათი მოქმედებდა მიმდინარე წლის პირველ თებერვლამდე, მაგრამ ვინაიდან ძალაში რჩება გარკვეული ტიპის შეზღუდვები და ქვეყანაში ჯერ კიდევ არის მძიმე ეკონომიკური მდგომარეობა და არ არის გახსნილი მთლიანად, არის ტურისტების ნაკლებობაც, მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ შეღავათი კიდევ გავავრცელოთ იმ სუბიექტებზე, რომლებსაც აქვთ ღია კაფეები. ასეთი 200-მდე სუბიექტია და ისინი 2022 წლის 1 იანვრამდე გათავისუფლდებიან მერიისთვის გადასახდელი საიჯარო საფასურისაგან. ფიქრობ, ეს გარკვეული მხარდაჭერა და თანადგომა იქნება ჩვენი მხრიდან ამ ბიზნესის მიმართულებით, რაც შეეხება ცალკეულ სუბიექტებს, რომლებსაც უკვე გადახდილი აქვთ საიჯარო გადასახადი, მათ წინსრებით ჩაეთვლებათ. ეგრეთ წოდებული სამხრეთ აფრიკული შტამით ინფიცირებული ადამიანის ყველა კონტაქტი იდენტიფიცირებულია, მათგან არცერთ არ აღმოჩნდა ახალი ტიპის ვირუსი. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი სამირან გამყრელიძის ინფორმაციით, საქართველოში კორონავირუსის ეგრეთ წოდებული სამხრეთ აფრიკული შტამის ერთი შემთხვევა ქურში დადასტურდა. ბრიტანული შტამი არის ჩვენ შემთხვევაში ყველაზე უფრო გავრცელებული. ინდური შტამის რამდენიმე შემთხვევა დაფიქსირდა მხოლოდ, საბედნიეროდ მისი გავრცელება არ არის ქვეყანაში და სამხრეთ აფრიკული შტამის ერთი შემთხვევა დაფიქსირდა, რაც ასევე, რა თქმა უნდა, საყურადღებოა და სწორედ ამიტომ არის საჭირო წესების ზედმიწევნით ზუსტად დაცვა, რომ ამ მოსალუნელი რისკები, რაც სახეცვლილ შტამებს უკავშირდება, ქვეყანაში იყოს მინიმალური. გამოქვეყნებული მონაცემების თანახმად, ბოლო 24 საათის განმავლობაში საქართველოში კორონავირუსი კიდევ 954 ადამიანს დაუდასტურდა, გამორჯამჩელდა 896 პაციენტი. ამ დროისთვის საქართველოში კორონავირუსის 346,150 შემთხვევაა დადასტურებული, მათ შორის გამორჯამჩელდა 329,516, გარდაიცვალა 4,824 პაციენტი.